დღეს რუსუდან სისაური ჩიტის როლს თამაშობს. პრემიერა არ არის და ამიტომ არ ცხელავს. ყველა სპექტაკლისტი რომ ნერვიულობდა, ეს წლების წინ იყო. ზღაპრებითა და თოჯინებით ცხოვრება რუსუდან სისაურმა 33 წლის წინ დაიწყო. თბილისში სასწავლებლის დამთავრების შემდეგ საკურსო ახალციხეში დაიცვა და რაიკომა კულტურის სახლში მეთოდისტად დატოვა. Мали აქ დირექტორის პოზიციაზე გადავიდა. შემდეგ კი თოჯინების თეატრი დაარსა. ეს ყველაფერი ლია ბედნარსკისთან ერთად დაიწყო. პირველ რიგში მეტყველება საუბარი ეს მასალა. მეორე ის იყო რომ მართლა საკუთარი დედასავით მირჩევდა ყველაფერს აბსოლუტურად. მასალა პატიოსნება, მასალა სიყვარული. სახიობების მეგობრობასთან ერთად თოჯინების თეატრმაც არსებობა ახალციხეში, აი აქ, რაბათში 1991 წელს დაიწყო. აი აქამდე იყო, ე? ჩამონგრეული რო არ იქა. აქამდე იყო, დიდი იყო ძალიან. აქაც 250 კაცი ჯდებოდა დარბაზში. შენობა 9 წელში დაანგრიეს. ამიტომ სახიობებს ქუჩა-ქუჩა ხეტიალი დიდხანს მოუხდათ. ყველაზე მეტი დრო 15 წელი კი აქ, კოსტავას ქუჩაზე გაატარეს. რეაბილიტირებულ ახალციხის ციხეზე კი როგორც თავად ამბობენ, იძულებით გადაიყვანეს. როგორ შეცვალა ამასობაში წლებმა თეატრის დირექტორი და მთავარი მსახიობი ლია ბედნარსკის ვკითხეთ. ერთადერთი ასაკი მომემატა დანარჩენი არაფერი. ისევ ისეთი დარჩა, წარმოიდგინეთ რომ საკმაოდ ახლა ჩემთან შედარებით მეც ასაკიანი ვარ, მაგრამ ბავშვია. წლებმა ბავშვურ განწყობებს რომ ვერაფერი დაატყო, ამაზე სისაურის საყვარელი ზღაპრის გმირებიც მეტყველებენ. როლი რომელსაც ყველაზე კარგად ირგებს ციყვია. ამბობს რომ ბავშვობაში ცელკი და მოუსვენარი იყო და ახლაც ასეთია. ჯერ არის რა ვიცი რაღაცნაირი ხასიათით მგავან. აი შინაგანია გეგეთი. ძალიან ძალიან საყვარელია. ძალიან ისე რომ სხვის მაგარ ტირის, ოღონდიმან არიტიროს, ყველაფერს აძლევს, ოღონდიმას არ კონდეს და ყველაში ყველაფერში ეხმარება. თავად ბედნარსკი კი თეატრის ხელმძღვანელს სხვა ზღაპრის გმირს ადარებს. იევნანა რაკნაში რუსუდანი თამაშობს გადიას. დიდედის როლს. გამზრდელის როლს და აი მე მას შევადარებდი, რომ თეატრს ზრდის. დირექტორი რუსუდანი ერთადერთი, რასაც ყველაზე მეტად თანამშრომლებისგან ვერიტენს სამსახურში დაგვიანება. ცხოვრებაში კი ტრაბახა და ამპარტავანი ადამიანები აღიზიანებს. არადა პირველი როლი, რომელიც განასახიერა, ტრაბახა კატა იყო. თქვენი საყვარელი თოჯინა რომელია? ჩემი საყვარელი თოჯინა ამწუთი აქ არ არის, ისე კი ჩვენ ძალიან ბევრი თოჯინები გვიკითხე მუსიკალურ სკოლაში. ესა ჩემი ყველაზე საყვარელი თოჯინა არის იავნანას კეთო და გადია. ზღაპრული სამყაროდან გამოსვლა ამ ოთახში უხდება. თოჯინები აქაც ბევრია, მაგრამ აქ ხელმძღვანელის ფუნქციებს ასრულებს, თუმცა ამბობს რომ მასში დირექტორზე მეტად მსახიობია. მე უფრო ამათში ვარ, ესე იგი. აქ ძალიან ცოტა დროს ვატარებ, ესე. როცა ორგანიზაციას ჭირდება რაღაცა, ესე იგი, რა დირექტორის მოვალეობა, ესე იგი, ხელი უნდა მოვაწერო, ხელ შეკრულება უნდა დავიდო, დაუდო თუ რამე პრობლემათა დავაყენო, გადაწყვეტაში, მაგას იქიდანაც ვაკეთებ, იქიდანაც, მაგრამ ამას ცოტა დრო ჭირდება და ამას ბევრი. ყველაზე დიდი დრო და თითქმის მთელი ცხოვრება რომ თოჯინებს მიუძღვნა აშკარაა. ოჯახის შექმნაზე არც უფიქრია. ამბობს რომ დღეს ეს თოჯინები არიან მისი შვილებიც და მეგობრებიც. თუმცა დუშეთში დიდ ოჯახში გაიზარდა, მაგრამ ისე რომ თოჯინების სულის ჩამდგმელს თავად თოჯინა არასდროს ჰქონია. არ მქონდა სათამაშო არაფერი, იმიტომ რომ ომის დროს ვარ, ესე იგი, დაბადებული мама ომში დამეკარგა. და სათამაშოები კი არა, ასაც მესაც მასწავლებელი მყიდულობდა წიგსაც, რეულსაც, საერთოდ ისე რა, იმიტომ რომ დედა იყო მარტო და შვიდი შვილი მყავდით. ასეთი ბავშვობა არ უნდოდა, თუმცა ცხოვრების უკან დაბრუნება რომ შეიძლებოდეს მაინც არაფერს შეცვლიდა. განვლილი ცხოვრება იმით ხიბლავს რომ გარშემო ყველაფერს თავად ქმნიდა. მე უფრო მიყვარს ბრძოლით მოპოვებული, შრომით მოპოვებული, ვიდრე გამზადებული. გამზადებული არასოდეს არაფერი არ მიმიღია. მართალია ოჯახი არ ყავს, მაგრამ სახლში მარტო მაინც არასდროსაა. მეორე თეატრი ოღონდ თოჯინების გარეშე აქ აქვს. ყოველ ორ თვეში ერთხელ ჩამოდის რეჟისორი, ჩამოდის მხატვარი, ჩამოდის კომპოზიტორი, ან მოწვეული მსახიობი და ისე, ხო?
სასტუმროში უნდა უხადო მე იმათ. ეგ შანს ხორკო და ახლა ყველა იძინეს ორი საძინებელი მაქვს ალკე. ა, თქვენთან მოდიან ხოლმე და რჩებიან რეჟისორი. მსახიობი სახლშიც თეატრის ცხოვრებით ცხოვრობს. ამბობს, რომ ხშირად ამაგიდასთან უფრო მეტი საქმე კეთდება ვიდრე თეატრში. ამიტომ ამ სამზარეულოს მისმა მეგობრებმა სახელიც დაარქვეს. კაფე სიხარული. ერთი ასეთი მშვენიერ დღეს აქ იჯდა მაცხონაშვილი კომპოზიტორია, ეს ჩვენი რეჟისორი, ჩვენ და ერთი მსახიობი კიდევ. იქ თბილისიდან დაურეკეს. რო სათხარტურაშები თუ და ბიჭო, კაფის გახსნაო, კაფე სიხარულში ვზივარო. ეს თვითონ თქვა. ეს თვითონ დაარქვა ესე. მე რო კითხავ ესე, რომ ჩემთვის სიხარული აქ მოსლავდა, კაფე ეს არისო და კაფე სიხარულია ჩემთვისო. რატომ არ შექმენით ოჯახი ქალბატონო რუსთა? არ შექმენ იმიტომ, რომ აი არ გამიმართლა. და ვინც მიყვარდა იმის გარეშე ვერავის ვერ ვიზამდი. არ გამიმართლა და ვერ შევიყვარებდი სხვას. ანუ რამდენი ხანი გიყვარდათ ის? ეს იყო დაახლოებით მერვე კლასიდან 25 წლამდე. ამდენი წელი? კი. მხოლოდ ის ერთი გიყვარდა თუ მერეც იყო? არა, არა. ყოფს ბევრი იყო. პირად ცხოვრებაში არ გაუმართლა, თუმცა ამბობს, რომ ბედნიერია, რადგან უამრავი ბავშვისთვის შრომობს და იმ გმირებად გარდასახვა უხდება, რომლებმაც პატარებს სწორად ცხოვრება უნდა ასწავლონ. რა მოგეწორა, რა ნახე, აბა გითხარი? დაგუნიამ დაიძინა და დავადო. მერე? ოდგატა მერე კიდე დავადო. შენ კიდე გინდა აქ რომ მოხვიდე? რუსუდან სისაურის ერთადერთი ოცნებაა მეტი ბავშვი გაახაროს. ამიტომ თეატრის დატოვებამდე მისი დამაარსებელი ამ ოქროსთევს ერთადერთ რამეს თხოვს. ჩემი უპირველესი ოცნება არის, რომ ეს თეატრი ნახო ნამდვილად თავის ადგილზე დაფუძნებული ყველა საშუალებით და ისე დავტოვო.